Kolleg Şimila Didim Adlıbağa da uxadu Azərbaycanis Kino Centrsda Badon Vagif Mustafa Yusramabats Momsa Şansi Metamaşan Filmş. Meyar var profesionalim sahiyobi, magram moxta ise rom mas zalyan moizona çemi tipaji da gadaçquta metamaşa am filmshi romeli zalyan mishalovania. Aramarto Azərbaycanistvis, aramet sruliat msopliostvis, radgan es ari zalyan mishalovani tema. Omis tema samtsukharot aktualuria qvela kveqanashi. Me tviton var im kveqenan romelis aris საომარ ვითარებაში და აქედან გამომდინარე ჩემთვის ძალიან ნაცნობი თემა იყო ეს. რას ნიშნავს, როდესაც გინდა დაიბრუნო შენი ტერიტორია. და აქედან გამომდინარე ეს თემა დაუფიქრებად გადავწყვიტე მეთამაშე ამ ფილმში, მეთამაშე პერსონაჟი, რომელიც ჩემთვის ცხოვრებაში არ არის მისაღები, მაგრამ მისაღები არის ის, რომ რეჟისორის დახმარებით მე შევძელი დამეჯერებინა, რომ ეს ყველაფერი იყო მართალი. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პერსონაჟი არის პატრიოტი, ის თავი ძმასაც კი უპირისპირდება იმის გამო, რომ თავისი ინტერესები დაიცვას და ეს ძალიან სამწუხარო თემა არის. ხშირად ხდება, როდესაც ძმები უპირისპირდებიან ერთმანეთს ომში. ეს არის ძმობა არა მარტო ადამიანებს შორის, არამედ ქვეყნებს შორის ძმობა, რომელსაც ომი ანადგურებს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ საბოლოოდ ეს ფილმი ძალიან დიდ აღიარებას პოვებს და ძალიან დიდ წარმატებას მოიპოვებს, როგორც აზერბაიჯანში, ასევე მსოფლიოს საზღვრებს გარეთ, რადგან რეჟისორი, რომელმაც ეს ფილმი დაიღო, არის დიდი პროფესიონალი. ჩემთვის ეს ყველაფერი ძალიან დიდი გამოცდილება იყო და მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადავუხადო ამ ადამიანს.